გავაგზავნე ფული შონა, ეს ჯეტია ხუთში და რა შონას და ხარჯვას? ნუ პრინციპში ხარჯვაზე ვართ გადასულები და მოკლედ ჩემი ძმა რას იზავ? ითხარი ახლა მეც რომ ამ განყოფილებაში მუშაობ, რა ჩემი გავაკეთებ ყველაფერს რა. მოკლედ, ნუ რაღაცები ცოტა რო ჩახსნა ჩვენი საბუთები მაგაში მილიონს გადმოგირიცხავ. კაი ძმაო. და თუ შენ ახლა მე მართლა მაპოვნინებ სად არის სიჯი? ფოტოები და რაღაცები გამომიგზავნე მე შენ რა მაგ ბიჭის რა მოვიძიებ ახლა სად შეიძლება ყავდეთ რა. და თუ შენ მოიძიებ და ანუ ახლა მე საყოველთაოდ უძებ და მაგ ადამიანზე გამოცხადებული. ყოდა ძმაო თუ მოიძიები თუ შენ 50 მილიონია ჯილდო რა. ვიცი ძმაო რაც არის ჯილდო. ჯილდო რომ ვიცი მაგიტო დაგირეკეთ მეთქი მოდი ჩავხსნი რაღაცებს, მოგაგზავნებ ყურადღებას და მერე მე ვიცი თქო. ხო და მოკლედ მე ჯერ აღარ დაგვირეკო, ესე იგი აქ მუშაობ არა LSPD Winewood. უბრალოდ მოადგილე ვარ. ეს უბრალოდ მოადგილეები მაგარი ტიპები არიან, იქაც იყო და გათქვა და აქ არის და ტიპა მილიონი მომეცი და ჩავხსნი ყველაფერსო რა, ანუ ხვდებით სიები და რაღაცეები. კაი მოკლედ ჩემთან აღარ მოხვიდეთ და შენი მერე დაგირეკავთ WhatsApp-ზე. კაი, მიდი, წავედით ბიჭებო. ჭვიანად ბიჭო. მოკლედ წავედი ახლა უკან უნდა ვნახო εμένα ცოტა რაღაც დამაგვიანდებაო წინა ვიდეოს შემდეგ და აუცილებლად დავიყვანოთ ეს თუ 10,000 ლაიქს და დააჭერეთ აბლა წითელ subscribe ღილაკს და მოკლედ რა ხალხო ვინც არის 50 მილიონი გვაქვს ჯილდო დაწესებული სიჯის ზებნაზე რა. და ვინც სიჯის იპოვის გადავცეთ ამ 50 მილიონს, ამიტომ ყველა იუთუბერს დაუწერეთ ვიდეოების კომენტარებში რომ ესე 50 მილიონია ძმაო ჯილდო სიჯის ვინც იპოვის თქო რა. კაი, აჰა ლუკასიაზე ბარე მივიდეთ. ეხლა პირდაპირ მაგას უნდა მივსულიყავით, მაგრამ რაღაც ცოტა მაგვიანდებაო რაღაც ისა მექსიკიდან ვიღაც არალეგალები გადმოყავდა მაგას რა. და კაკას ეხლა 50 მილიონიანი საქმე პერფექტ მოეწონება და წესით აიღებს და გააკეთებს რა. პრინციპში შეიძლება მე ვიდეოც დადოს, ხო? ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი, ვახ შენი. უფასო სკინი ხო უნდა გვქონდეს სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვედრეთ აღზარა შენდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომო კოდით ამიგვას არქო და მიიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასო, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე. პრინციპში შეიძლება ვიდეოს დადოს და ლუკას ახი 100,000 გამომწერზე ადის და აუცილებლად გადადით აღწერაში მდებარე ლინკზე, ან აღწერაში მდებარე ლინკი თუ არ იქნება, უბრალოდ ლუკას არ ხო დაწერეთ და ამოგიგდებთ ლუკას ვიდეოებს და საიდან აქედან უნდა შევიდეთ. აი წამოვედით ესე. ეხ საწყალი სიჯი ხა სად არის ნეტატო? არ შეიძლება კაი პონჩია სადმე. ო სიჯი კაი პონჩია სადმე ჩვენ არ გვიკავშირდება არა ხო ხარ ხირს წაკატუს კაცმა რა. კაი ესეც აქ რა საწყობების ტერიტორიაზე მომიყვანა აქ ჩემი. მალავს უეჭველი აქ არალეგალებს საწყობებში. შემოვიდეთ აქ ეს პოლიცია ხო არ არის სადმე რა ვიცი არ მოყვებოდეს. ვაინუდის განყოფილებაზე ხო გითხრა ეხლა იმან ჩავხსნიო. აუ კაცი ენდობა ეხლა მაგას აქ უნდა შევიდეთ როგორ ჩანს. ვახ შენი არ გავკაცრო მანქანა ფრთხილად და აი ლუკაც აგერ. რა არის ათო ბეტონის მანქანაზე მუშაობს? კაცი ერთი წამი რა ხდება აქ? სალამი. ოხ, გამარჯობა ბიჭო, სადაც დამაგვიანდა რა რაღაც საქმეზე ვიყავი ამ კონტეინერებში ჩავტანე ძლივს ეს ხალხი და წოწუნებენ კიდე. გაგვიღეთ რა გარი, გაგვიღეთ რა, ჩაყრდნილობა. გაჩუდით თქვენ თორე შემოვშვი გაზი ეხა მაგაში უკმაყოფილო ხალხი ეს. ერთ წამი კაცო რა სახე ხალხია შიგნით? აბა რა გონიათ ამათ მექსიკიდან რო გადმოდიან ამერიკაში, ცოტა უნდა მოითვინონ ძმაო. არის გაგვიღეთ რა. დაიცა კაცო ყველა კონტეინერში ხალხია? ხო, ერთი 6 კონტეინერი ხალხი ჩამოვიყვანე რა, იმერა კაი დიდი ფულიც გადავკეცე. ჩემი კაი. აუ ეს იყო პილატო. მალე გავაჯვენი მანქანა. აი ხა თუ დაგიტრიალეთ ეგ მიქსერი, კაროჩე აი აქ კონტეინერიდან ამ ბეტონის იმაში გადამყავს და ამ ბეტონის მანქანით დამყავს ყველაზე ხარ აქეთ იქ. ხო არ გადაო ბიჭო. ეხა ამ ბეტონის მანქანაში ხალხი ზის? ხო რა, აქედან მიმყავს ობიექტზე იქ ვცლი საზირკვეში და იქიდან იფანტებიან რა ქალაქში რა. რა სიძახი ჩემი. ეს რა არის? აბა წინათ ხუთი კაცი ჩავყარე და თურმე ბიჭო 13 ჩავქშენია შინით გამიქოვდა ხუთი კაცი ბრატ იმენა ზარალში წავედი ბრატ მერე ხანრეთ სვერლოებით ჩაგვოჭებით ვამტრიეთ მაგრამ აზრი არა. რა გიქოვდა? ხუთი კაცი ძმაო ბეტონში გაგვიქვავდა იმენა რა ზარალში წავედით კომპანია კაროჩე. ვახ ჩემი. ეხა ხო იცი რომ იქ ბეტონი არ არის კაცო უეჭველი. არა ეხა უეჭველი არ არის. მანდაც მაიცა. ბიჭო გესმით ჩემი? მაიცა ორი წამი კაცო. ბიჭო გონის ბა კიდე 13 იყო აბაში. რას აკეთებ კაცო არ ჩამოვარდი მაქედან. ერთი წამი ჩავხედო ამათ ბიჭო არ გესმით ჩემი რო გეძახით? რა შევია ბიჭო სხლები არიან? აუ ჩემი კიდე 13 ყოფილა გაქვავდა 6 კაცი ჩემი. კი მაგრამ რა შიყრი კაცო ამ ხალხს არ იცი? აუ რა ვიცი კაროჩე რვიდან იმენა ორი მანქანა უეჭველი გვიფუშტება რა ზოგში ჩარჩენილია ცემენტი და აუ ამათ რა დაამწვრევს ბიჭო ჩემი კაი. კაროჩე რა. ვახ ჩემი და რა უნდა ქნა ეხა? ხო, სერჯიკ, გაროჩე რა, ისევ გავქავდნენ რა, ისევ იგივე დაგვემათა რა და გამოუშვი რა ეს პერპერატოჩიკები და ერთი მაქანა კიდე ბეტონის მაქანა მჭირდება რა. გაროჩე -1 რა. გამოგვიშვით რა, გამოგვიშვით. ვაი, გაგრას მოვა ეხა ახალი ბეტონის მაქანა და წაგიყვანთ ობიექტებზე. აუ, ჩემი იმედი მოხდა, ეგ მაინც იქნება რა, ვიცი მე ცარიელი. ო, მეც მაგის იმედი მაქვს. თუ არა და კოლუმბიელები არიან ერთი რა, ამათი დაკარგვა დედამისის არ კითხულობს, მამამისის არ კითხულობს. ჩემი, კაი, მომისმენე, მოკლედ მე რა თემაზე მოვიდი, 50 მილიონი მოქვს სიჯის პოვნას დაწესებული რა. მაინც სერჯიკო ვერ წამი, რამდენი? ეტოქში 50 მილიონი დავაწესე, ვინც მის ისავს რა, მიპოვის სიჯის. ვახ, მაშინ დავაი წავედით. ბიჭებო, 1-2 დღე მოგიწევთ კიდე მოსთა რა, რაღაც პოლიცია გაიჩნდა და კაროჩე უნდა მოიცადოთ რა. აა, ხომ რომ გაზოთ ქველები, რა ორი დღე, ერთი კვირა აგვართ. ხო და სადაც ერთი კვირა მოიწმინე, იქაც ორი დღეც მოიცდი. ამერიკა ფრიდომ ხო გინდა ძმაო? აბა ეგრე სად არის? აუ, გაი რა. ამათ გონია ეხა გაუშვებ. ეხა დავრიკავ 9-1, всё, ეგრევე მოვლენ, წაიყვანენ, მე ფული აღებული მაქვს. კარგად იყავეით. დავედი წავ, საწყალი ხალხი, ერთი ის ორი მანქანა დაუბეტონებია, ეხლა ამათ ჩაავარეს პირდაპირ, მოკლედ რა, წავედი. ეს ვინ არის დედას ვიცოვა? აუ ბიჭო, ერთი ხუთი კაცი დამებეტონაო აქ, ა? რა ვიცი, მე ხუთი კაცი ყავს დაბეტონა, ნახე ურეკავს ახლა კიდე იქ ვიღაცებს უეჭველი. 1 2 3 4 5 6 კონტეინერი ხალხი ყავს აქ, ხო არ გადაო, წავედით აქედან. უეჭველი აქაც ის ვიღაც. ისმის ხო? აუ წარმოიდგინე ამერიკაში გადმოვედით, ეს მაგარი გადმოყვანია იმენა რა. შუ ბიჭო, მოიხე ხმას, შეიძლება ისმის ვიღაცას. ბიჭო, აქ ხა ლაპარაკი ისმის? ვაი, ამ საცოდავებს გონიათ რომ მაგარი გადმოყვანი იყოთ ვიღაცა და ამერიკაში მოხდენა რა. ჩემი კაი. ერთამი ახლოს მივიდე ერთი რას ბაზრობენ? კაი ბიჭო, არ შეიშინდე. გაჩე. მივადუყური. ედოქში ამას მაო, 100 კაცი გადმოიყვანა ისე რომ არავის არ შეუმჩნევია რა. ო, ვიცით ჩვენც ეგ არა. ბეტონის მანქანების გაყავს მაო, მერე იქ ამერიკა იმენა მაგარია, ეხა იწყება ცხოვრება რა. ეხ, თქვენ საცოდავებო იცოდეთ რომ მალე ბეტონში ამოხდება სული. რა კაცები არიან ის იმედი აქვს კი მაგრამ ჰა. ეგ არის ტრამპი რომ მოვიდა ეხლა თან ფეხებზე კიდე ყურადღებას არავინ არ აქცევს. ეს არალეგალები კიდე არავის არ აინტერესებს. ეხლა დაურეკათ ამ პოლიციას აგერ თავის საქმე გამოუჩნდა, 6 კონტეინერ თუ აგერ მეშვიდე ჩააბარა. წავიდა ფული აღებული აქვს. თეთო კონტეინერი მილიონი მაინც არა. ბიჭო, რავი კონტეინერში ამდენი ხალხი დაიტევა, მე არ ვიცი, მაგრამ წავედით ეხლა მოკლედ ძმებ ვისთან გვაქვს ბიჭო შეხვედრა? კარტელიეები. ძმები კარტელიეები, ხო, ეგენი ჩამოვიდნენ, რა ვიცი, რო გაიგეს 50 მილიონის თემაო, ფოტოები და რაღაცები უნდა და მაგათოს მივაწოდოთ რა და მოკლედ ყველა სიჯის ეძებს მთელი ქვეყანა რა, ავი მაღალჩინოსნები არიან, დაბალჩინოსნები, ქუჩა, სახლია, ბაღია თუ სკოლა, ყველა სიჯის ეძებს და იმედი მაქვს ვიპოვი ძალიან მალე რა და არ დაგავიდეთ ვიდეოს დალაიქება და არხის გამოწერა ავიდეთ 350,000 გამომწერზე, რაც შეიძლება მალე, იმიტომ რომ ეხლა ამდენი ვიდეოს გადაღება მოითხოვს ბევრ შრომას და როცა ვუყურებ რომ ბევრი გამომწერი გამომატება თითოეულ ვიდეოდან, მეც ბევრ შრომობ რა. ესეც ძმები კარტელიები. დაუბარავთ სახე. გამარჯობა, რას ემსოტით ხართ ბიჭებო? გამარჯობა. თქვენ ხართ არავინც. ჯილდო დააწესა. კი, ჩვენ ვართ, აბა, გქონდეთ თქვენი იმედი? ჩვენი ძმები კარტელიეები. ნებისმიერ რამეზე წამსვლელები ვართ. მეთუმეტეს 50 მილიონის გამო. გეტყობათ ნებისმიერ რამეზე წამსვლელები რო ხართ. მოკლედ, ფოტო გვინდა მაგ ადამიანის და ლოკაცია. თქვა ბიჭო, ხარ უპერავთ. რატო? ლოკაცია რომ გქონდეს 50 მილიონს დავაწესებდი? მე მეგონა ციხიდან იყო უბრალოდ გამოსაყვანი. რა ციხერის ციხე კაცო აქ 1000 რაღაცა შეიძლება სატყავთ ეგ კაცს შუმა არის ის და უნდა გამოიყვანოთ სადაც არ იქნება იქ, უნდა იფოვოთ რა. კაი, გასაგებია, ფოტო გამოგვიგზავნეთ და რაღაცას მივხედავთ. რა კაცები არიან ის გამომაცინეთ. აი ესეთი რაღაც გამო მე ვარ აღარ დამირეკოთ რა. კაი, ზმო, კაი, დაგირეკოთ უიპოვით. მიდი, მთელი ქალაქი იცებს ისე რომ იცოდე ძალიან დიდი კონკურენციაა. არა უშეს, მე კარტელიები პირველები იქნები. კაი, მიდი კარტელია. თქვენ მეგრელები ხო არა ხართ? არა ძმა. კაი, კარტელია, რა ვიცი, მეგრული გვარი იყო რაღაცა გავდა რა. ესე კაზინოში რომ უნდა შევხვდეთ მეპატრონეს. ბაგაგრას აქა ვარ და მოდი კაზინოს მეპატრონესაც შევხვდეთ რაღაც ბიზნეს წინადადება მაქვსო და რა ვიცი, ნახოთ აბა ერთ დღეს იმენა შეხვედრები და ბიზნესები და ამბები. კაი. დაიქო აბა დაიქო გას სხვათა შორის ბოინგი უნდა შევუკვეთოთ ეხლა რომ კონსოლი და ოპა რა ხდება ბიჭო სრულებია? ვიღაცას მისდევენ კიდე. აი შევედით ეხლა კაზინოში. ესეც ესე დავაყენოთ. ბოინგზე ვსაუბრობდე წეგან და ბოინგი უნდა შევუკვეთოთ ეხლა რომ კონსოლიდან ის ოქროულობა და რაღაცები ჩამოვიტანოთ და აქედან ჩვენი მანქანები და რაღაცები წავიყვანოთ რა და ოპა ესეც აქ კაზინოს ბოსი. რა ხდება ძმა ყველაფერი რა მაგარი ჩხუბი იყო აქ არა წინა დღეებში. Black Mamba რა? ო Black Mamba გისმენ აბა რა ხდება? მოკლედ მე ხუსეინი ვარ. კაზინოს გაგიდო მინდა რა და თქვენ არ ხალხს ენტოვებოდა ვიცოდე. აი იცადე ერთიან. რა ვქნათ? ბიჭო, კაი ადგილას კი არის ეს, ხო იცი? ხო, მაგრამ ბიჭო, მას მართვა და რაღაცა ხო უნდა. ჩემი ძმა, რამდენად ყიდი? 200 მილიონი დოლარი. უფ, ფას კი ურტყავს, მაგრამ რა ხდება, რატო არა გადატრიალებული რაღაცეები? რა ვიცი რა. შენ ძმა რამე პრობლემები ხო არა გაქვს, ჰა? მოვიდნენ აქ გატრიალეს და გაგინა მოხივა რა. არა ძმო, საიდან მოიტანა? შენაირი ხალხი ბიჭო, რომ მოდიოდა მე უკვე წასული ვიყავი, უკან დაბრუნებული და მე ორჯერ წასული დაჟე რა. ამას უყურე, აქ გადაგიტრიალეს ბარეთ აქ გამტროგი სავსე ყველაფერი და ეხლა გინდა მოხივა რა და შეგვატოვო იქ რაღაც პრობლემები. ჰა ბიჭო, მართლაც ამბობ? არა ძმაო, როგორ არა ბიჭო, ხედქი ერთი მაგას. რატო ყიდი ამბარს? ბარი არა კაზინო. რა მნიშვნელობა აქვს ყველაზე მაფიქსირე ბიჭო, რატო ყიდი? აა, ხო ხვდებია რა. მაიმუნო, ჩვენი მოტყუება გინდა რა? გვინდა აგვახიო ფული და შეგვატოვო მე რა ვიღაცებს. ამას უყურე რა. Black Mamba-ის მოტყუება ვერავინ ვერ უნდა გაბედოს. წამოდე ერთი აბა ამას აქ რამე ხო არა? მე სერიოზულად აპარატები და რაღაცა. 200 მილიონიო ბიჭო მომინდო მამა კიდე აქ თო. აი დიდი ფართი კია, მაგრამ პრობლემები აქვს ამას როგორ ჩანს რა და ამის პრობლემების გადმობარება ეხლა მე მაგრად მეზარება რა. თო როგორც ბიზნესი მაგარია ეხლა შეხედეთ რამ ხელა ბარია აქ. აქეთ რა ხდება? აქეთ კიდე ფსონები, აქეთ რულეტკა და რაღაცეები, ნუ ჩვენგან შორს ეს ყველაფერი, მაგრამ ბიზნესია რა. კაი ბიზნესი არის ნახე 200 მილიონი ღირის მაო, მეტიც ღირს ეს ბიზნესი. მაგით დავუმუღამეთ ჩვენ. რა დავუმუღამეთ? ანუ ეს ბიზნესი 200 მილიონზე მეტი ღირს. ერთი 500 მაინც ღირს, მოდი ეს 200-ში გვაძლევს. უნდა რომ ჩქარა ვიყიდოთ და მოხიოს ქვეყანა ხვდები? მე რა მოგვადგებიან ვიღაცები მოწილეები და დაგვიწყებენ აქ ვენის ბურბას და რაც გვინდა ბიჭო Black Mamba-ში არის გვინდა. არა Black Mamba-ში არის არ უნდა მოკლედ. დაალაიქეთ ვიდეო გამოვიწერთ არხი და დაველოდოთ ხვალინდელ ვიდეოს და როგორ განვითარდება მოვლენები რა. იმედ მოგვს რომ სიჯის რაც შეიძლება მალე ვიპოვით და ბოინგი შევუკვეთოთ რა. კაი ხვალინდელ ვიდეოში ბოინგის გვეყოლება. და ხო ავგუსტინის შვილიც უნდა ვნახოთ. კარგას ხვალინდელი ვიდეო დავუშვათ ავგუსტინის შვილის ნახოთ. და დააწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით სიჯი სად უნდა იყოს და თქვენს დაგვეხმარეთ რა ცოტა და ტეტოკედეთები არ დაგავიწყეთ CS:GO Fast-ის 20 დოლარიანი ბალანსები ჯერ კიდევ ძალაშია და ჯერ კიდევ არ გათამაშებულა. ვაგრძელებ ფული შონა ეს ჯეტი.